ვლადიმერ ბედუკაძე ხელისუფლების გეგმებზე საუბრობს, როგორც გეგმავდა ხელისუფლება ქართული ოცნების დისკრედიტაციას. მას შემდეგ, რაც მათთვის ცნობილი გახდა, რომ პატიმართა წამების ამსახველი კადრები გამოქვეყნდებოდა. ბედუკაძე იმ სქემაზე საუბრობს, რომლის შედეგადაც ვანო მერაბიშვილი ერთდროულად ჩამოიცლებდა ახალაიების კლანსაც და ქართულ ოცნებასაც. ასევე ჩაიშლებოდა საპარლამენტო არჩევნების ყოფილი ხელისუფლების მხრიდან პრევენციის მიზნით გადადგმული ნაბიჯები და ახალი დოკუმენტაცია ბედუკაძისგან ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ვლადიმერ ბედუკაძე ქართული ოცნების დისკრედიტაციის მიზნით ხელისუფლების მიერ დაგეგმილ სქემაზე საუბრობს. დაკითხვის ოქმში, რომელსაც ის ავრცელებს, გლდანის მერვე დაწესებულების უსაფრთხოების განყოფილების უფროსი ლევან ფურცხვანიძე ყვება. ყვება, რომ ბედუკაძეს პატიმართა წამების ამსახველ ვიდეომასალაში ირაკლი ღარიბაშვილი დიდი ოდენობით თანხას თავაზობდა. მთელი ამ სპექტაკლის მიზანი იყო ქართული ოცნების დისკრედიტაცია და როგორც დამნაშავეთა პარტიად გამოცხადება ირაკლი ღარიბაშვილის დაკავებით. მერაბიშვილი ამ ქმედებით იჭერდა ორ კურდღელს, იშორებდა ახალაიების კლანს და დაჯგუფებას, კომპრომიტაციას უკეთებდა ქართულ ოცნებას, იშლებოდა არჩევნები. ბედუკაძე სასჯელაღსრულების დეპარტამენტის ყოფილი უფროსის პატაქსაც აქვეყნებს, რომელიც 2012 წლის 25 აგვისტოთია დათარიღებული. დავით ჭაკუა ყვება, რომ ბედუკაძემ ქართულ ოცნებასთან კავშირი დაამყარა და თანხის სანაცვლოდ მერვე საპყრობილის კონტროლიორ ბორის ფარულავასთან ერთად პატიმრებს სცემდა და ამ ყველაფერს იღებდა. ობიექტივის დამფუძნებელი ირმა ინაშვილი აცხადებს, რომ პატაკი ძველი რიცხვითაა დაწერილი, რადგან სააკაშვილმა კადრების გამოქვეყნების შესახებ წინასწარ იცოდა და ემზადებოდა. ეგრეთ წოდებული კარანტინის კადრები, რომელიც ფარულავა აკობიანის მიერაა გადაღებული, გადაღებულია 24 აგვისტოს. ეს ამბავი, რომ ჭაკუას ვთქვათ ცოდნოდა 25-ში, ცხადია, რომ ჩვენ ყველა, ვინც რაღაცნაირად ვიყავით ამ საქმის შესახებ ინფორმირებული, უკვე ვიქნებოდით მაგ დროისთვის დაჭერილი, ნაწამებით და მოკლულები. წამების ფაქტების გახმაურებამდე ხელისუფლების ქმედებებზე საუბრობს სასჯელაღსრულების მინისტრობის კანდიდატიც. რატოღა მათ გაიგეს ინფორმაცია, რომ ბედუკაძე გაქცეულია და მას აქვს ვიდეომასალები, შესაბამისად გავიშვათ რაღაც ეჭვები და დაიწყეს უბრალოდ პრევენციისთვის ესეთი პატაკების წერა. ბედუკაძის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტები არ უნახავს შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატს. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ კომენტარს საქმეში გარკვევის შემდეგ გააკეთებს.